აპეთკებულ ყირიმის ხიძე მოძრაობა ნაწილობრივ აღდგა აღდგენილია ტამანქერჩის მიმართველების უკიდურესი მარჯვენა ზოლის რომელიც ერთადერთია სადაც ავტომობილების მოძრაობა შესაძლებელია შესაბამისად შემოღებულია реверსული მოძრაობის რეჟიმი რაც იმას ნიშნავს რომ მოძრაობა მონაცვლეობით იხსნება ჯერ ერთი მიმართველებით მომავალი მანქანებისთვის შემდეგ კი მეორე მიმართველებისთვის მოძრაობის აღდგენის ამსახველი ვიდეო რუსეთის ვიცე პრემიერმა მარატ ხუსნულინმა გამოაქვეყნა ირიმის ხიდთან დღესაც მანქანების კილომეტრიანი რიგი ასობით მანქანას საკუთარ რიქსელოდება. ირიმის ხიდი, რომელიც რუსეთის კრასნოდარისოლ სანექსირებულ ელიმთანაკავშირებს, ავარაუდოდ საზღვაო დრონებმა ორშაბათ ღამით ააფეთკეს. შედეგად ხიდის საავტომობილო ნაკილის ერთი სექცია ჩამოინგრა მეორე შედარებით ნაკლება დაზიანდა. სწორედ ამ ზოლში აღდგა მოძრაობაც. რუსეთის მთავრობის ინფორმაციით, რომელიც გუშინ საღამოს პუტინთან ყირიმის ხიძე მომხდარი აფეთქების საკითხის გამო შეიკრიბა ყირიმის ხიძის ერთ მხარეს ორმხრივი მოძრაობის ამოქმედება 15 სექტემბერს იგეგმება მეორე მხარის აღდგენას კი ნოემბრამდე შეძლებენ